პრეზიდენტს რომ რამე დაემართოს. ღმერთმა დაგვიფაროს. ასევე ღმერთმა დაგვიფაროს რომ რამე დაემართოს ელენეს. შურისციების დასაწყისი მე უნდა ნახო თქვენ. ოღონდ ეს არ იქნება ვერტი, ანუ ეს არ იქნება რაღაც ხელისუფლების მხრიდან, ნუ ყოველ შემთხვევაში ჯერ დაწყებული შურისცი. ეს იქნება ადამიანების პირადი გადაწყვეტა, ვინ ვის მიუვარდება, ვინ ვის ცემს, ვინ ვინ მოლოტოვის კოქტეილს შეუგდებს თუ სხვა რაღაცას. ეს იქნება სრული ქაოსი და განუკითხაობა. ამიტომ ყველას კარგად გესმოდეთ. მოყვარული ხართ თუ არა ხართ მოყვარული სააკაშვილის ნაცების და ასე შემდეგ. პრეზიდენტის სიცოცხლეს თუ საფრთხე დაემუქრება, ეს რა პროცესებს, სპონტანურ პროცესებს გამოიწვევს ცალკეულ ადამიანებში, ადამიანების ჯგუფებში. ამას ვერამენ ვერ განსაზღვრავს და იქნება დიდი ქაოსი და დიდი დაპირისპირება. და ამის გეშინოდეთ ძალიან.